pandemiei mizezit da aramarto. Oriatas 21 წლის ianuarში საქართველოს ეკონომიკა 11.5% შემცირდა. Ianuarში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლება შეინიშნებოდა მშენებლობის, ტრანსპორტის, დამამუშავებელი მრეწველობის და სხვა სფეროებში. Ოფიციალური პირები ეკონომიკის შემცირებას კორონავირუსის ეფექტს უკავშირებენ, თუმცა სპეციალისტების თქმით, 100.000-ობით უმუშევარი და დამატებით ამდენივე სოციალური შემწეობის მომლოდინე არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. Ჩემი კოლეგა Tamar Demetrashvili გვეტყვის, როგორია სოციალურ-ეკონომიკური სიმძიმის რეალური სურათი. Elisa, მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტოდ კატასტროფულია. Ქვეყნის ეკონომიკა ორნიშნა ციფრით შემცირდა, ეს კი მარტივი ენით იმას ნიშნავს, რომ წელს იანვარში ქვეყანა 11.5% უფრო ღარიბია, ვიდრე შაშან ამ დროს იყო. Ასეთი მაჩვენებელი ქვეყანას საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგაც არ ქონია, მათ შორის არც 2008 წლის ომის და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის დროს. Საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ ციფრებში ყველაზე საგანგაშო კი ისაა, რომ კლების ტენდენცია არათუ მცირდება, პირიქით იზრდება. Შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ გრაფიკა, თუ კი 2019 წელს ქვეყანას 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, 2020 წლის წინასწარი მონაცემებით კლება 6%-ს გადააჭარბებს. Ianuarის თვეკი, როგორც ხედავთ, 11.5%-იანი კლებით დასრულდა. Კრიზისის გამო შემცირებულია საგარეო ეკონომიკური აქტივობა. Გასული წლის იანვართან შედარებით კლება როგორც იმპორტის, ისე ექსპორტის მიმართულებით და ჯამში საგარეო ვაჭრობა 16%-ზე მეტადაა შემცირებული. Ახლა გადავიდეთ დღეგეს ბრუნვაზე, ესა მაჩვენებელი, რომელიც ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ საგანგაშოა. Გრაფიკიდან ჩანს, რომ წინა წლის იანვარში დღეგეს გადამხდელი კომპანიების ბრუნვა თითქმის 18%-ით იყო გაზრდილი, წელს კი იანვარში 8%-იანი კლება გვაქვს. Ამ ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში ადულად საპროგნოზოა ის, რომ ბიუჯეტში დღეგეს საგადასახადო გეგმას შეექმნას შესრულების პრობლემა. Ერთ-ერთი გამონაკლისი სფერო, სადაც იანვარში ზრდა დაფიქსირდა, ეს არის საბანკო სფერო. Კომერციული ბანკების მთლიანი გამოშვება 22 მილიონი ლარითაა გაზრდილი. Და როგორც საქსტატში განმარტავენ, ეს არის საპროცენტო მომსახურებიდან მიღებული შემოსავლები სესხებზე. Zogadat, საქსტატში ვარდის ასეთ მაღალ მაჩვენებელს უკავშირებენ პანდემიას და დაწესებულ შეზღუდვებს, თუმცა ამ ფონზე საინტერესო და უცნაურია უმრავლესობის პოზიცია. Გია ვოლსკი ამბობს, რომ პრობლემების უკეთ დასანახად მათ პარლამენტში ოპოზიცია სჭირდებათ. Opoziția emite arsebos parlamentului, dar tot ce ac mosazreba, rodesat ucete si maciune de șeileba, pandemie spirobe și economicul condus cu evanas, sore da amazi și moitanos ca un proiect imjevos. Fundați cațrat ga criticos, mangram concretul teme ze ila paracos, da agrițhos israam, azarele miadga, europis cu evanas. Ეკონომიკის მცოდნეები კი მდგომარეობას კატასტროფულს უწოდებენ და იმასაც დასძენენ, რომ მსგავსი ვითარება საქართველოს ეკონომიკაში არ ყოფილა, თუ არ ჩავთვლით საბჭოთა კავშირის გრევის პერიოდს. Მოსავლები მკვეთრად შემცირდება, ადამიანებს შეეშინდებათ შესაბამისად ფულის ხარჯვა, იმიტომ რომ დანაზოგებისაც რაღაც ცოტა ჰქონდა და ისიც დაიხარჯა ამ ხნის განმავლობაში, როცა შემოსავლები შემცირებული იყო. Ეს თავისთავად გამოიწვევს მოთხოვნის შემცირებას ვთქვათ ბიზნესებისთვის, ამიტომ უფრო მეტი ბიზნესი გაკოტრდება, კიდევ უფრო გაიზრდება უმუშევრობა. Შემაშფოთებელია და აქ ვეღარ ვიტყვით, რომ ქუდზე კაცი ეკონომიკურ ფრონტზე სასწრაფოდ ეკონომიკურ პრობლემებს გარშემო ფოკუსირება, არა. Აქ უნდა ვთქვათ ერთადერთი, ბატონებო, ცვლილებები, რეფორმები, კრიზისია და კიდევ რა უნდა იყოს მეტი კატასტროფა, მაგრამ მეტი კატასტროფაც არსებობს, ბატონებო. ამიტომ შემფუთველი ხალხით არ გამოვა ეს საკითხი. ეკონომიკური პრობლემები კი არ უნდა შევფუთოთ. ეკონომიკური პრობლემები უნდა გადავჭრა. Ციფრები, რომელსაც საქსტატი აცხადებს და ჩვენ მაყურებელს გავაცანით, სტატისტიკა. თუმცა ეს სტატისტიკა ჩვეულებრივი ადამიანების ცხოვრებას ცვლის. თავადაც უჭირთ და სხვების გაჭირებასაც ყველაზე თვალნათლივ ისინი ხვდებიან. Ფორმულას ობიექტივში დღეს ბაზრობაზე მომუშავე ადამიანები მოხდნენ. Ამბობენ, რომ ვალებით უწევთ ცხოვრება და ხშირად დღე ისე სრულდება, სახლში ვერაფერი მიაქვთ. Ცხოვრება კი არ არის, ძაღლის ცხოვრება არის. თავდაყირავი დგები ისეა უწონი, მაგრამ არ არის კლიენტი, არავინ არის. Უჭირთ ხალხსა და ორი კაპიკი მრჩება და ეგრე გამაქვს.
Puri spuli dreși metiere. Se schimbă și repta, mi-a dat și locul gata, mi-a dat, i-a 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 ისე ხალხს უჭერს. ერთი ლარი თუ მიმქონე საქმე უცინ ცოგალიო. თითო როლას, აი ორი კი, ორი ხახვი, ორი ჭარხალი, ორი სტაფილო. გახირობთ არსებობისთვის, არსებობისთვის. დასასრულს ვიტყვი, რომ ეკონომისტებისა და ფინანსისტების პროგნოზი კიდევ უფრო არასახარბიელოა, ისინი მდგომარეობის კიდევ უფრო გაუარესებას ელეან და ამბობენ, რომ რადიკალური ცვლილებების დროა.